ასული წლის ბოლოსკენ საქართველოს პარლამენტში დაინიცირებულია სივრცითი დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების პროექტი, რომელიც აუთვისებელი უნაშენო ტერიტორიების განაშენიანების პროცედურების გამარტივებას და განაშენიანების სფეროში მსხვილი საინვესტიციო პროექტების წახალისებას ემსახურება. ეს კოდექსი, ინიცირებული კოდექსი, საკუთარი ინიციატივით ფიზიკურ და იურიდიულ პირებს მისცემს შესაძლებლობას მხოლოდ განაშენიანების დეტალური გეგმა შეიმუშავონ. ცვლილებების შედეგად უნდა დაიძაბოს დაინტერესებული პირების დროის, ფინანსური და ადამიანური რესურსები, ასევე შემცირდება ქალაქ მშენებლობითი გეგმების დამტკიცების ვადები. რეალურად რა ბერკეტი არის ეს შესაძლებლობა მოქალაქეებისათვის, თუ აჩენს სხვა თმაგათად კორუფციული გარიგებების ეჭვებს? ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი შემოკვირდა ამ თემას საუბრობთ. ეკა, მოგესალმები, მადლობა დღევანდელი სტუმრობისათვის. პროექტი დეკემბერს ისაც დატვირთულ რეჟიმში თითქოს არ იყო ისეთი ყურადღების ცენტრში, რომელიც მას წესით ეკუთვნის. რას წვის ის პროექტი, რომელიც პარლამენტშია და რეალურად როგორ აწესრიგებს ისეთ ეკონომიკურ საქმიანობას, როგორც არის მშენებლობა, დეველოპმენტი და ასე შემდეგ ამ მიმართულებით? მოგესალმები ანა, მივესალმები მაყურებელს. ეს ცვლილებები კოდექსში არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით და ერთგვარად მასშტაბური იმ თვალსაზრისით, რომ განაშენიანების პროცესს გაამარტივებს და მიზნად ისახავს, რომ მოხდეს გაუნაშენიანებელი ტერიტორიების განაშენიანება და ამ მიზნით განსაკუთრებით მსხვილი საინვესტიციო პროექტების მოზიდვა. კოდექსი ცვლილებები შეიცავს საინტერესო და მიმზიდველ, ასე ვთქვათ, წინადადებებს ინვესტორებ პოტენციური ინვესტორებისთვის, რათა ისინი დაინტერესდნენ განაშენიანების მსხვილი პროექტების განხორციელებით საქართველოში, როგორც თბილისში, ასევე საქართველოს სხვა ნაწილებში. ასევე ითვალისწინებს რიგი პროცედურების გამარტივებას. აი, რა იცვლება? ანუ დღეს რა მოცემულობა გვაქვს და რა კრიტერიუმით შეიძლება ვთქვათ, რომ ინვესტორებისათვის ამ კოდექსმა შეიძლება მიმზიდველი გახადოს ესეთოე შეთავაზება? ეს შეეხება პირველ რიგში იმას, რომ განისაზღვრება კონკრეტულად გაუნაშენიანებელი ტერიტორიები და ფაქტობრივად მნიშვნელოვნად უფრო მარტივად ხელმისაწვდომი გახდება გაუნაშენიანებელი ტერიტორიები დეველოპმენტისთვის. ეს ასევე გულისხმობს იმას, რომ განისაზღვრება მსხვილი საინვესტიციო პროექტების რაობა, რაც გულისხმობს იმას, რომ არასაცხოვრებელი დანიშნულებით მოხდება ასეთი ინვესტიციების განხორციელება და იმ პირობით, რომ დაასაქმებს გარკვეული რაოდენობის ადამიანებს, შექმნის სამუშაო ადგილებს, ან ექნება განსაკუთრებული მიზნობრიობა. ასევე მარტივდება ერთგვარად პროცედურები გარემოზე ზემოქმედების და ადამიანის ჯანმრთელობაზე ზემოქმედების შემოწმების თვალსაზრისით, ეგრეთ წოდებული გეზეშეს სავალდებულოდ შემოღებასთან დაკავშირებით. და ყველა ამ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი. თუმცა კრიტიკაც გამოითქმის მაგალითად იმ კუთხით, რომ თუ კი დეტალური განაშენიანების პროექტს დღეს, პროექტის წარდგენა დღეს შეუძლიათ კერძო ფიზიკურ თუ იურიდიულ პირებს, ვინც არის დაინტერესებული ინვესტიციების განხორციელებით, გენერალური გეგმა, ასე ვთქვათ, განაშენიანების იყო მუნიციპალიტეტების კომპეტენცია და ამ ცვლილებებით ისევ კერძო სუბიექტებს შეეძლებათ რომ გენერალური გეგმაც წარუდგინონ მუნიციპალიტეტს. რამდენად არის კრიტერიუმები ამ გენერალური გეგმის, ისე დეტალურად გაწერილი, რომ ერთის მხრივ შესაძლოა ინტერესის გასაზრდელად გამარტივებული პროცედურები პირიქით რაღაცა ბიუროკრატიულ ლაბირინთებში შესვლის წინაპირობა დაარიქცეს, იმიტომ რომ გეგმა შესაძლოა იყოს სხვადასხვა ხედვის და სხვადასხვა ინტერესებს. ანუ აქვს თუ არა ამ კანონ პროექტს რაღაცა კრიტერიუმები მომყოლი, რომელიც იგივე თვითმართველობას დაავალდებს, დაბულებს, რომ კონდეს გაწერილი რა კრიტერიუმებს დააკმაყოფილებს ამა თუ იმ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ აი მაგათ დედაქალაქის სხვადასხვა უბანში ალბათ სხვადასხვა ვალდებულებები შეიძლება არსებობდეს, სხვადასხვა მოთხოვნები არსებობდეს ასეთ გეგმასთან დაკავშირებით. ანუ რამდენად ცხადად აჩვენებს პოტენციურად ინვესტორს რა მოთხოვნების შესაბამისი პროექტი შეუძლია რომ მას ამა თუ იმ ტერიტორიაზე განახორციელოს?
ძირითადად იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც არსებობს გენერალური გეგმა, ინვესტორიც ვალდებული იქნება, რომ დააკმაყოფილოს სამწარმოები, დიახ, თუმცა დანარჩენ სწორედ გამარტივებაც ამაში მდგომარეობს, რომ მუნიციპალიტეტიდან არ წამოვა ინიციატივა, წამოვა კერძო სექტორიდან და კრიტიკაც ამაში მდგომარეობს, რომ რამდენად იქნება აქ მოსახლეობის ადგილზე მცხოვრები ადამიანების ინტერესები გათვალისწინებული. რაიმე მსგავს დეტალურ კონკრეტიკას თვითონ კანონ პროექტი ან მისი განმარტებითი ბარათი შემდგომეს როგორ მოხდება არ შეიცავს, თუმცა ერთგვარად შეიძლება კითხვის ნიშნები დავსვათ იმასთან დაკავშირებითაც, თუ მუნიციპალიტეტების ფუნქციების განხორციელებაში, მუნიციპალიტეტების შესუსტებას ხომ არ გამოიწვევს ეს? იმიტომ ჩვენ არაერთი ნაბიჯი დავინახეთ სახელმწიფოს ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან გადადგმული, რომელიც ერთგვარად ადგილობრივ თვითმმართველობას და მისი მოქმედების არეალს ასუსტებდა. თუმცა ნახოთ ეს გამოჩნდება პრაქტიკაში როგორ იმუშავებს. მეორე მხრივ, აი საინტერესო არის, არ ვიცი ხა რამდენად კონკურენტ ული შეიძლება იყოს ამა თუ იმ ტერიტორიაზე რაღაც პროექტის გაკეთებისას კერძო სექტორის წინადადებები, მაგრამ იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც საქართველოში აქვს, განსაკუთრებით ადგილობრივ თვითმმართველობებში და რაიონებში, როცა პირადი ინტერესებით შესაძლებელი არის უპირატესობა მიენიჭოს ამა თუ იმ პროექტს, აი თუ კი ერთ ადგილზე ორი სხვადასხვა დაინტერესებული ინვესტორის წინადადება იქნება ადგილობრივ თვითმმართველობაში წარმოგენილი, აი ამ შემთხვევაში რა საზღვრავს, რა არის უპირატესი იმ რაიონისთვის, იმ მდებარეობს, რომელი პროექტი, რომელი გენერალური გეგმა არის უფრო მეტად ვთქვათ შესაფერისი და მომგებიანი ქალაქისთვის და არა მხოლოდ ინვესტორისთვის. საბოლოო ჯამში ეს მუნიციპალიტეტმა უნდა გადაწყვიტოს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ პრობლემა აქ თავშივე არის, როდესაც კონკურენტული საინვესტიციო გარემო არ იქმნება ქვეყანაში. ჩვენ ვიცით, რომ სერიოზული პრობლემა არის ინვესტიციების განხორციელების როგორც ქვეყნის გარედან, ასევე ქვეყნის შიგნიდან, და ამის გათვალისწინებით პარლამენტში თემატური მოკვლევები, არაერთი თემატური მოკვლევა ჩატარდა, ჩვენ ამ ეთერშიც ამაზე გვისაუბრია. სწორედ ამ თემატური მოკვლევების ფონზე, სადაც აფიოდ გამოიკვეთა, რომ ინვესტიციების განხორციელებას ხელს უშლის კონკრეტული პრობლემა, ეს არის გაჭიანურებული ბიზნეს დავები, არაკვალიფიციური დავების განხილვის მექანიზმებში არაკვალიფიციურობის პრობლემა, როგორც ადმინისტრაციულ ორგანოებში, ისე სასამართლო სისტემაში და ზოგადად სასამართლოს დამოუკიდებლობის პრობლემა. ამ ფონზე ქვეყანა ისევ ახორციელებს გარკვეულ რეფორმებს ეკონომიკის სხვადასხვა სექტორების მიმართულებით და ეს კანონპროექტიც სწორედ ამის მაგალითია. განხორციელ და რეფორმა განაშენიანების კუთხით გამარტივდება პროცედურები, მაგრამ არ პასუხობს, ანუ არ მისდევს ამ პროცესს თემატური მოკვლევებიდან გამოკვეთილ პრობლემებზე რეაგირება, რამაც საბოლოო ჯამში კონკურენტული საინვესტიციო გარემო უნდა შექმნას. ამიტომ ჩნდება სწორედ კითხვა და მარტო მე არ გამიჩნდა ეს კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ შეიძლება დაინტერესდეს ასეთი საინვესტიციო პროექტების განხორციელებით, მით უმეტეს საუბარი არის მსხვილ საინვესტიციო პროექტებზე. და ლოგიკურად და კორუფციის რისკებით სწორედ ასეთი ტიპის კანონმდებლობაში მდგომარეობს ხოლმე, რომ თუ კი ინვესტორს გარკვეული სხვა ტიპის გარანტიები არ ექნება გარდა იმისა, რაც კანონმდებლობით არის, ან რასაც სახელმწიფოს თავაზობს, თუნდაც დამოუკიდებელი სასამართლოს მექანიზმით, თუ ეს არ გვაქვს, შესაბამისად გამოდის, რომ სხვა ტიპის გარანტიები უნდა ქონდეს სახელმწიფოს თავრობის მხრიდან ინვესტორს, იმისთვის რომ გარისკოს მსხვილი ინვესტიციის განხორციელება კონკრეტულ ტერიტორიაზე. ამიტომ სწორედ აქ ვხედავ კორუფციის რისკებს და ასეთი ეჭვები უკვე არაერთი გამოითქვა. ლოგიკურიც არის, რომ შეიძლება სწორედ ასეთი შედეგი დასრულდეს. რა ეტაპზეა დღეს და რამდენად ვფიქრობ, რომ განახლდება, აი როცა საგაზაფხულო სესია დაიწყება უკვე ამ კვირაში? მიმდინარეობს საკომიტეტო მოსვენები და მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციამ ერთი მხრივ, ან ორი მიმართულებით უნდა დასვას აქ კითხვები. რა თქმა უნდა, ქართული ოცნების უმრავლესობამაც, მაგრამ ოპოზიციამ განსაკუთრებით ერთი იქნება კოორდინირებული მუშაობა მთავრობის, ამიტომ რომ თემატურ მოკვლევებში მთავრობის უწყებებით, აღმასრულებელი ხელისუფლების უწყებებით მონაწილეობენ და მათთვის კარგად არის ცნობილი იქ გამოვლენილი პრობლემები და რას აკეთებს ხელისუფლება ამ მიმართულებით, სწორედ გაჭიანურებული დავების მიმართულებით, რაც
მართლა ძალიან სერიოზული პრობლემა არის უკვე ძალიან ბევრი წელია და მეორე მიმართულება იქნებოდა რომ ოპოზიციამ დასვა სწორედ კორუფციის რისკებთან დაკავშირებით კითხვები და რამდენად გამართლებული იქნება ახლა ასეთ პირობებში, როდესაც პარალელურად არ მიმდინარეობს სასამართლო სისტემის გაჯანსაღება, ასეთი თუნდაც მასშტაბური ცვლილებების და ხელშემწყობი გარემოს შექმნა, რომელთაც მხოლოდ გარკვეული კატეგორიის ინვესტორებმა შეიძლება ისარგებლონ. Ხო, საინტერესო იქნება ნამდვილად განხილვები. Მადლობა, ნეკა. ნეკა ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანი დილას ეთერში.